მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. დღის სიახლეებს გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. რუბრიკის დაუსვი შეკითხვა ხელისუფლების ფარგლებში ამჯერად რეპორტაჟს სოფელ გაღმა თვაბზოდან გავასწრებთ, სადაც ადგილობრივების მთავარი მოთხოვნა გაზიფიკაციაა. გაღმა თვაბზო საკმაოდ დიდი სოფელია, სადაც მოსახლეობა 900 კომლად ფიქსირდება. აქ ბევრი რამ კეთდება და ერთ-ერთი პარტიის სლოგანი არ იყოს გასაკეთებელიც ბევრია. პირველ რიგში რასაც გაღმა თვაბზოელები ითხოვენ, გზის მოწესრიგება. აქ საველე ნაწილი მეტად ცუდ და სავალალო მდგომარეობაშია. ერთადერთი პრობლემაა გზა. საა ნამდვილად რომ იამგები ვერა ვერ გეი. ფიზიკურად ვერ გეი არა. აქაურები ჩაული გულის ტკივილით საუბრობენ უმშევრობას და სარჩეს მოსაპოვებლად სოფლიდან გადახვეწილ ახალგაზრდებზე. მიგრაცია აქ საკმაოდ აქტუალური თემაა, რასაც გვერდს ვერ უვლიან. სოფელში ზი არაფერი დასაქმება არ არის. არა, წარმოუდგენელია არაფერი, საერთოდ არაფერი არ მუშაობს. მიდიან, ერთადერთი არის, რომ მიდიან თურქეთში და მაგია ერთადერთი დასაქმება, სადაც ნახულობენ სამუშო. არჩენი არა. მე არ ვიცი, ჩემი ოჯახი პენსიით ვირჩენს თავს. გეტყვით სხვას. ძირითადად დაუსაქმელია ხალხი გარბის თურქეთში და არბის იქით ხალხი, რომ მაგალითად რომ მე პოლისული უმშა მოიტანოს ოჯახი. არა, ზოგი ცარიელი მოდის, ზოგი ათაშოღლობს და რა ვიცი. ხო, რამდენი ახლა წავიდა, მაგრამ ახლობლები და ჩამოვიდნენ თავისუფლები, ცარიელები არაფერ ჩამოუტანეს, თურქეთში იყვნენ წასულები. ძალიან ბევრი არიან. მეზობელი სოფლების მსგავსად გაზიფიცირება არც აქ არსებობს. რამდენიმე ოჯახის წინ გაზიფიკაციის მილებმაც გაიარეს და ამით აქ მაცხოვრებლების საგონებელში ჩააგდეს. გაზის ამბავი კი გვინდა, ბატონო, აა გამოყვანილია აგი და ქივათ უყურებთ მარტო იმას. თქვია ამ გამოყვანას აქ. აი, გამოყვანილია ვითამ გაზი, მაგრამ მე ვიღაც არ ვიცი. ვიღაცას ჰქონდა ჩაბარებული და რომ მოვითხოვეთ ჩვენ რომ გაზი ჭიშკართან გამოგვდის და თუ იქნება აგი ჩაბარებული აქვს იმას უნდა ჩვენ ვერ შევეხებით ამას. რო აგერ მიყვანილია, თქვენ შეგედავთ რომ მიყვანილია ბოლო წერტილია ეს და იმის მერე არ გაგზელებული ამა. რაღაცა ნაწილი არის. ნაწილია გაკეთებული, ნაწილი არაფერი არ გაკეთებული. თვაბზოელები ხელისუფლების მიერ ვაუჩერის დარიგებისთვის მადლობელნი არიან, მაგრამ არც იმის თქმა ავიწყდებათ რომ თანხა რომელსაც ვაუჩერი ანახდებს ძალიან მცირეა და 30 ლარი თავიანთი სამეურნეო მიწა ბერს ვერაფერს იხეირებს. ეს ვაუჩერი დაგვირიგენ. იძახიან 9000 გექტარი მიწა მუშაებსო, მაგი ვერ დაამუშავებს 2000 მეტრზე და 9000 გექტარს დაფერ დაამუშავებს. იმაზე მეტი იღირს რაც 30 ლარიანი ხოა და იმაზე მეტი იღირს სასუქი. 45 ლარი. ხო, ერთსაც ვერ ყიდულო. როგორც გაღმა თვაბზოს რწმუნებული გელა ორაგველიძე ამბობს, მაქსიმალურ საკეთებს რათა მისი შესაძლებლობების ფარგლებში სოფელს დაეხმაროს. მისი თქმით, სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი 36000 ლარით სკოლის შენობისთვის ფანჯრების შეცვლა, ხიდების შერემონტება და გარე განათების დამონტაჟება მოხერხდა. ძირითადად თითქმის ნახევარი სოფელი განათება ცენტრალური გზა ამდე გაკეთებულია. ბაღი, სკოლა, ფანჯრების შეცვალენ საერთოდ ყველა. ხო და ის გაკეთდა კიდე ჭერი შეცვალეთ, სახურავი შეცვალეთ. ბახში ძირითადად კარგად ვართ. ხო და ძირითადად გაზის მოთხოვნა და გზის. ხიდებიც ერთი ორი ხიდი გავაკეთეთ მანამდე კაპიტალურად და დანარჩენი კიდე როგვეთქვიან მოსახლეობას ვეკითხებით. სოფლის ხელისუფლების თქმით ეს ყველაფერი მოსახლეობის მიერ დადგენილი პრიორიტეტებია. კარგია, როდესაც პროცესი იქითკენ მიდის, როდესაც დაკვეთებს მოსახლეობა იძლევა და არა პირიქით. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო ბოლო ცხტომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 8 საკითხი განიხილა და დაამტკიცა. ბიუჯეტში ცვლილებებისა და დამატებების შეტანას დეპუტატებმა ერთხმად უყარეს კენჭი. უფრო კონკრეტულად საუბარი იყო მიზნობრივი ტრანსფერის გაზრდასთან დაკავშირებით, რომელიც 20000 ლარით განისაზღვრა. აღნიშნული თანხით სოფლის მეურნეობის ხელშეწყობის სამსახურის ხელფასები და სხვადასხვა ხარჯები დაფინანსდება. საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან საქართველოს მთავრობის ნომერ 55-ე განკარგულებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტს 1,760,000 ლარი სხვადასხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოებისთვის გამოეყო, რაც ადგილობრივ ბიუჯეტშიც აისახა. წელს აგეგმილი არის 1,760,000 ლარის ინფრასტრუქტურების სამუშაო, რომელიც მოხმარდება მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გზების რეაბილიტაციას, მრავალბინიანი სახლების შეკეთებას, გარეგანათების რეაბილიტაციას, ასევე აგეგმილი გვაქვს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების, სამუშაო ბაღების რეაბილიტაცია და სამუსიკო სკოლის შეკეთებით სამუშაოების ჩატარება.
არასასოფლო სამეურნეო მიწაზე ნორმატიული ფასი გასული წლის შესაბამისი დარჩა. საკრებულოზე განსახილველი რიგით მესამე საკითხი იმით გახდა საინტერესო, რომ ტერიტორიული ორგანოების რწმუნებულებს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში თანამდებობრივი სარგო 280 ლარით განესაზღვრა და 700 ლარი გაუხდათ. სახელმწიფოს შესყიდვებში ცვლილებები ინფრასტრუქტურული პროექტებიდან 59500 ლარით შევიდა. მშენებლობის სანებართო პირობებზე დაჩქარებული წესით აქტის გაცემას, საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხის დამტკიცებასა და ასევე გამგეობის სოფლის მეურნეობის განვითარების სამსახურის დებულების დამტკიცებას საკრებულოს დეპუტატებმა მცირე დისკუსიისა და კამათის შემდეგ უყარეს კენჭი. გამგეობიდან ხდება შემოსვლა წინადადებებისა სხვადასხვა ნაკვეთებთან დაკავშირებით. ჩვენთვის მისასალმებელი არის თუკი სოფლის ტერიტორიაზე ამორტიზირებული შენობა-ნაგებობები გაიყიდება და იქ თანამედროვე ტიპის სასწავლებლის ობიექტები, დარბაზები თუ მაღაზიები თუ აფთიაქი მოეწყობა. დღესაც რამდენიმე მსგავსი ობიექტი იყო სხვადასხვა სოფლებში, იყო მაკვანეთში, გურიანთაში, შრომასა და ლიხაურში და დეპუტატებმა მხარი დაუჭირეთ აი ესეთ ინიციატივებს. ეს ერთი სხვი მოახდენს სოფლის იესახის კეთილმოწყობას, მეორე სხვი მოახდენს ახალი ბიზნესის წარმოებას და მოსახლეობის დასახმარებას. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის ნიკო ბერძენიშვილის სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმმა ექსპონატთა კატალოგის პრეზენტაცია გამართა. კატალოგის პრეზენტაცია, რომელიც ჩოხატაურის ნიკო ბერძენიშვილის სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმში დაცული ექსპონატების დიდი ნაწილი შევიდა მუზეუმის ერთ-ერთ დარბაზში შედგა. პრეზენტაციაზე მოსულ სტუმრებს კატალოგის შინაარსი სლაიდ შოუს სახით გააცნეს. კატალოგში ქვის ხანის ექსპონატები დაწყებული, ბოლო საუკუნეების ფულის მონეტები დამთავრებული ნიმუშების რეპროდუქციები შევიდა. დამთვალიერებელი მასშივე ნახავს ადრე შუა საუკუნეების ჭურჭელის, საბრძოლო იარაღისა თუ სამკაულების საკმაოდ საინტერესო ნიმუშებს. კატალოგი, რომელიც ორ ენაზე იქნა გამოცემული, 200 ეგზემპლარად დაიბეჭდა და იგი ტურისტებისთვისაც იქნება განკუთვნილი. საღამოს დასასრულს მომზადებული კატალოგის ფორმის ტორტიც გაასინჯეს მოწვეულთ. დღეს ჩოხატაურის მუზეუმისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. მუზეუმის თანამშრომლების და განსაკუთრებით გამოკვეთილად ქალბატონი თამთას ჯანხოთელის ინიციატივით ჩვენი მხარდაჭერით მომზადდა, ფიქრობ, ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი ექსპონატების კატალოგი, რომელიც მომზადებულია ორ ენაზე, გათვალისწინებულია უცხოელი ტურისტებისთვის და დაინტერესებული პირებისთვისაც. ჩვენ შევძელით არსებული რესურსების გამოყენებით, რომ შეგვეტანა მასში ყველაზე განსაკუთრებული ექსპონატები, დაგვეკატალოგებინა, მოგვექცია რაღაც გარკვეულ ჩარჩოში, მიგვეცა ფორმა და შინაარსი. მე ვულოცავ ყველას, ჩოხატაურს მთლიანად, ვულოცავ მუზეუმის თანამშრომლებს ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს და იმედი მაქვს, რომ ეს პატარა კატალოგი არის ხმამაღალი განაცხადი საიმისოდ, რომ ჩოხატაურში არის ყველა წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ ისტორია შევინარჩუნოთ და გადავცეთ ის მომავალ თაობას. ჩოხატაურის მუზეუმი ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ კონდეს თავისი კატალოგი, კონდეს თავისი საინფორმაციო ბუკლეტები და იყოს უფრო პოპულარული, ვიდრე არის ამ წუთას. და ჩვენ ისიც გვესმის, რომ ხა ტურიზმზე, მის განვითარებაზე განსაკუთრებული აქცენტები კეთდება და გვინდა, რომ არ ჩამოურჩეთ ამ ყველაფერს და ჩვენ მუზეუმს შესაბამისად წარმოვაჩინოთ. ახალგაზრდები დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გურიის გუბერნატორს ვალერი ჩიტაიშვილს მათთვის საინტერესო თემებზე სასაუბრო შეხვდნენ. პატრიოტული ბანაკების არარსებობა, სხვადასხვა გასართობი ადგილების სიმცირე, კინოთეატრის უფუნქციოდ დარჩენა. ეს ისაკითხებია, რომლებიც ლიდერთა სკოლის, ევროკლუბის, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ფრთისა და საჯარო სკოლის მოსწავლეებმა გურიის გუბერნატორის წინაშე დააყენეს. საპასუხოდ ახალგაზრდებისგან მხარის პირველმა პირმა მეტი აქტიურობა, ქმედითობა და კონკრეტული პროექტების წარდგენა ითხოვა. ლიდერთა სკოლის მოსწავლეებს სამართლებრივი საკითხების არ დარჩენია ყურადღების მიღმა და ჩიტაიშვილს განრიდებისა და მედიაციის პროგრამაში გურიის ჩაურთველობის შესახებ ამცნეს. მომავალ იურისტებს განემარტათ, რომ აღნიშნული პროგრამა ჯერჯერობით საპილოტია და იგი მხოლოდ დიდ ქალაქებში ხორციელდება. ოზურგეთელი ახალგაზრდები გლობალურ თემებსაც შეეხნენ. გუბერნატორმა კი მათ უფრო ბავშვური, ასაკისთვის შესაფერისი, მუნიციპალიტეტისთვის კი გამოსადეგი საკითხებით დაკავება. ასევე მათი მეშვეობით სხვადასხვა საერთაშორისო პროგრამებში ჩართვა და
გამარჯვება ურჩია. შეხვედრის ბოლოს ჩიტაიშვილმა ახალგაზრდებს წინადადებით მიმართა და საინიციატივო ჯგუფებისგან პროექტების წარდგენა ითხოვა. მათგან საინტერესოდ მიჩნეული ერთი პროექტი, რომელსაც კომპეტენტური ჟიური გამოავლეს, მუნიციპალიტეტის საკრებულოსგან დაფინანსდება. პროექტის წარსადგენად ახალგაზრდებს ერთვიანი ბადა მიეცათ. ჩართულობის ცენტრში გუბერნატორი 30 დღეში პრეზენტაციებს დაესწრება და მათგან საუკეთესოს ჟიურისთან ერთად შეარჩევს. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ინიციატივა მოდიოდა ახალგაზრდებიდან და საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო. მათ აინტერესებდათ ბევრი რაღაცები, რა კითხება, როგორ კითხება. თავი არის, რომ ყოველთვის მისასალმებელი არის ახალგაზრდა თაობის ჩართულობა ყველა საინტერესო საქმეში. და მე შევთავაზე ესეთი რაღაცა, რომ მათ მოამზადონ გარკვეული პროექტი, რომელიც პრინციპში გააკვირვებს ყველას და ვით ყველაზე უფრო წარმატებულ პროექტს გააკეთებს, მათ მიეცემა საშუალება, რომ ამ პროექტის რეალიზება მოახდინონ. ესეთი შეხვედრები არის ძალიან, იქნება ძალიან პროდუქტიული ახალგაზრდათაობისათვის, იმიტომ რომ ჩვენ დღეს შევხვდით გუბერნატორს და ჰქონდა გარკვეული კითხვები მასთან. გუბერნატორმა ამომწვრალად გვიპასუხა ნამდვილად ჩვენს კითხვებზე და ეს იქნება ძალიან დიდი მუხტი ჩვენთვის, რომ უფრო გამოავლინო ჩვენში შესაძლებლობები. ვეტყვით, რომ აუცილებლად ვიმუშავებთ ამ თემასთან დაკავშირებით და დავანგრევთ იმ სტერეოტიპს, რომ ჩვენ ახალგაზრდები ინდიფერენტულები ვართ. და იმედია კიდევ გაგრძელდება მსგავსი შეხვედრები და აუცილებლად მივიღებთ მონაწილეობას და ჩვენ წარმოვაჩენთ ჩვენს თავს. ეს გახდა შეფხვედრაზებული ბოლო ინფორმაცია. მე საინფორმაციო პროგრამა ფაქტის კორესპონდენტებთან ერთად მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. კარგად გზანდებოდეთ.